იყიდე ეს სახლი ლისის ტბასთან და მიიღე სრული ბოშის ტექნიკა საჩუქრად. ახლა ვნახოთ მისაღები და სამზარეულო. აქედან კი შევდივართ ჩვენ დიდ ნათელ მისაღებ სივრცეში, რომლიდანაც იშლება ლამაზი მთაწმინდის ხედები და რაც მთავარია, შეგვიძლია გავაღოთ ეს ვიტრაჟები და ზაფხულში დავტკბეთ სითბოთი ჩვენი მისაღებიდანვე. აქედან გადავდივართ ჩვენ სამზარეულოში, რომელიც არის საკმაოდ დიდი, მოცულობითი, ასევე აქვს ვიტრაჟები და გარეთ გასასვლელი. წავიდეთ დაგათვალიერებინებთ ახლა საკუჭნაოს, სადაც შეგიძლიათ გააკეთოთ როგორც საკუჭნაო, ასევე სამრეცხვაო ოთახი და არის იდეალური დიასახლისებისთვის. პირველ სართულზე ასევე გვაქვს საერთო სველი წერტილი და ასეთი მასტერ ბედრუმი, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც კაბინეტად, ასევე საძინებლად. აქვს თავისი სველი წერტილი და რაც მთავარია, პირადი გასასვლელი ეზოში. მეორე სართულზე გვაქვს სამი საძინებელი, სამივე შეიძლება იყოს მასტერ ბედრუმი და ყველა საძინებელი არის ნათელი, კარგი ფორმის და აქედან გავდივართ ტერასაზე. შეგახსენებთ, რომ სახლი არის გაკეთებული მაქსიმალურად თბოიზოლაციით, რაც იმას ნიშნავს, რომ სიცივესაც და სითბოსაც იდეალურად ინარჩუნებს და ტერასის ყველაზე დიდი პლუსი რა არის? არის ის, რომ წყალი აქ არასდროს არ დაგროვდება, რადგან აქვს იდეალური სადრენაჟო სისტემა. მეორე საძინებელიც არის საკმაოდ ცივცული, ნათელი აქვს თავისი გასასვლელი აივანზე და აივანს აქვს ორი სათავსო და კიდევ ეს არის მასტერ ბედრუმი, ამიტომ ამას აქვს სველი წერტილი და საგარდერობე ნაწილი გამოყოფილი. აქ გვაქვს მესამე საძინებელი, რომელიც თავისუფლად შეიძლება გახდეს მასტერ ბედრუმი, რადგან აქვს გვერდზე ამისთვის გამოყოფილი სივრცე. აქედანაც გავდივართ ტერასაზე, ვტკბებით ქალაქის ხედებით და ახლა წავიდეთ ვნახოთ ავტოფარეხი ორ მანქანაზე. ავტოფარეხზე შეგვიძლია შევიდეთ როგორც ეზოდან, ასევე რასაც ყველაზე ხშირად გამოვიყენებთ, სახლიდან. ეს ავტოფარეხი არის 40 კვადრატული მეტრი, ეს არის სახლიდან შემოსასვლელი კარი და ეტევა ორი მანქანა. როგორც შიდა ეზოდან, ასევე ავტოფარეხიდან ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ ტექნიკურ ოთახში. ტექნიკური ოთახი არის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი სახლში, სადაც იქნება განლაგებული თქვენი გათბობა-გაგრილების სისტემა და აქ არის მიყვანილი ყველა საჭირო კომუნიკაცია და არის საკმაოდ ტევადი. დაგვიკავშირდი და ერთად დავათვალიეროთ ეს ულამაზესი სახლი.